საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად აქციზური მარკის სავალდებულო დართვას დაქვემდებარებული თამბაქოს ნაწარმის აქციზური მარკის გარეშე შენახვის ფაქტზე ერთი პირი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული ახალქალაქში მის საცხოვრებელ სახლში შემდგომი რეალიზაციის მიზნით ინახავდა დიდი ოდენობით სიგარეტის პროდუქციას. საერთო ჯამში 1790 კოლოფს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მეორე სამუხლის მეორე ნაწილით, რაც ითვალისწინებს საჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით.